მივესალმებით ტელემაყურებელს, მივესალმებით პოლიტპატიმრებს. დიახ, ყოველ წელს ტექსტი სულ უფრო მძიმდება, რიტორიკა სულ უფრო პრორუსული კიდე არა, უკვე რუსული ხდება და შეგვიძლია ვთქვათ, რომ წელს პრაქტიკულად ყველანაირად დაემსგავსნენ ისინი ლავროვის და ზახაროვას განცხადებები, ფაქტობრივად იგივე იყო, რაც კობახიძემ ლაპარაკა, პაპუაშვილმა, ახლა შეეხება ყაველაშვილს, ახლა მაგის ნალაპარაკებიდან აზრი მე მგონი თვითონ შეიძლება ვერ გაიგოს და კობახიძე არის იურისტი და საუბრობს ისეთი ტერმინებით, რომელიც თავადაც იცის, რომ ერთმშვენი დღე შეიძლება მასვე სწორედ სამშობლოს ღალატის მუხლით უკან მიუბრუნდეს. რატომ, რა გარანტია აქვს, რომ ის არ დაისჯება ასეთი მოღალატეობრივი განცხადებების გამო? არავითარი გარანტია არ აქვს, მას უბრალოდ დავალებას ასრულებს ადამიანი ახლა ამ იმ განცხადებას, რომელიც მან გუშინ გააკეთა, აი არანაირად საღჭკუაზე მყოფი ადამიანი არ გააკეთებს, იმიტომ რომ შეუძლებელია გამიჯნოს სახელმწიფოს მეთაური სახელმწიფოსაგან, როდესაც ის მოქმედი სახელმწიფოს მეთაურია და მის მიერ გაცემული ბრძანება ითვლება ქვეყნის ცხინვალის დე-ფაქტო რეჟიმა ცოტა ხნის წინ განცხადება და იქ სწორედ ეს წერია. ისინიც კი აცნობიერებენ, რომ ახსენებს სააკაშვილს, აბრალებ მას ომის დანაშაულს, ეს ქვეყანის დანაშაულს ნიშნავს და კობახიძე ამ ყველაფერს მიჯნავს, ვისატყუებს ამით. არავის ეს არის ელემენტარულად ახლა პირდაპირ ვიტყვი დავალების შესრულება ზუსტად იმისთვის ათქმევინეს მას ეს, რომ შემდეგ ცხინვალს ეს ეთქვა. ზუსტად ამისთვის და იგივე სიტყვის მოსკოვი, იგივე სიტყვის სოხუმი და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ეს არის იმისათვის, რომ ჩვენი საგარეო პოზიციები კიდევ უფრო დასუსტდეს. საბედნიეროდ დანარჩენ ცივილიზებულ სამყაროს ეს არ აინტერესებს ამ შემთხვევაში. ორი ქვეყანაა სულ, ვინც ამას ადასტურებს, რუსეთი და თავად საქართველო. ასეთი ნონსენსი, მე მგონი, მსოფლიო ისტორიაში არ არსებობს. საკუთარ ქვეყანას აბრალებ ომის დანაშაულს, რაც არ ჩაუდენიათ ან. და საბედნიეროდ ყველა მიხვდა უკვე დასავლეთში რასთან გვაქვს საქმე, ყველა, ამიტომაც იყო ერთხმივად პრაქტიკულად ყველამ, რომ 7 აგვისტოს გააკეთა განცხადებები რუსეთის ოკუპაციის, რუსეთის აგრესიის შესახებ. ვიმეორებ, უამრავი რუსულენოვანი წყარო არსებობს და რუსულენოვანი საბუთები გვაქვს იმისი, რომ 7 აგვისტომდეც კი იყოს რუსული ჯარი საქართველოს შემოსული და გასროლა არ არის ომის დაწყება. როდესაც სხვა ქვეყნის ტერიტორიას ჯარის კვეთს მორჩა, ეს უკვე აგრესია და ეს უკვე ომის დასაწყისია. ეს არის 2x4 საერთაშორისო სამართალში და რუსული ჯარები აქ ფაქტობრივად პირველი 2 აგვისტოდან იმყოფებოდნენ ჯერერთი მანამდე ჩრდილო-ოსეთის ტერიტორიაზე მიმდინარეობდა წვრთნები კავკასია 2008. არაფორმალურად ამ საჯარისო ნაწილების ჩუმად გადმოსვლა მანამდე დაიწყო, მაგრამ დიდი ნაწილი მძიმე ტექნიკა როკის გვირაბთან იცდიდა, იმიტომ რომ პუტინმა თვითონ აღიარა, რომ ემზადებოდა ომისთვის ჯერ კიდევ 2006-7 წლებში და 7 აგვისტოს რუსულმა სატანკო 58 ბატალიონმა გადმოკვეთა როკის გვირაბი. რატომ ცდილობს ორი თარიღი ჩამოკიდოს დამოკლეს מחვილივით საქართველოს თავზე ქართული ოცნება? ისინი გუშინ ამბობდნენ, რომ მანამდე საქართველოს ხელისუფლებაც 8 აგვისტოს აღნიშნავდა აი ამ მძიმე თარიღზე. აი ამაზე რომ უპასუხო და რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ სწორედ 7 იყოს ომის დაწყების თარიღი და ასე არ დავაბნიოთ ჩვენი მოსახლეობა და მთელი მსოფლიო ამ ორ თარიღოვნებაში. რატომ სურთ ზუსტად ამ 7-ის და 8-ის ასე გამიჯნოთ? ზუსტად ეს აღნიშნა კობახიძემ გუშინ, რომ 7-შიო სააკაშვილმა დაბომბა ცხინვალიო და 8-ში შემოვიდა რუსული ჯარებიო და აი ახლა შვიდობის მყოფელის მანტია უნდა მოარგოს. რა გამოდის ესე ჩვენ დავარღვიეთ რეალურად, ხო? და რუსეთის პასუხი ამ შემთხვევაში იყო მხოლოდ და მხოლოდ ჩვენს რეაქცია. ზუსტად ის, რასაც რუსეთი მაგრამ აქ ხომ არის პასუხი, რომ საქართველოს ტერიტორიაა სამხრეთ ოსეთი. და სამხრეთ ოსეთში რასაც გააკეთებს საქართველოს ხელისუფლება, ეს მისი შიდა საქმეებია. ასევე ტერიტორიული მთლიანობის აღიარების შესახებ მანამდე რუსეთს არაერთხელ ჰქონდა გაკეთებული განცხადება. მაშინ როგორღა გამოდის
შეჭრა საქართველოს მხრიდან. თუმცა აქ დააკვირდით როგორ იმიჯნება რომ აი სამშვიდობო პროცესი რეალურად ქართულმა მხარემ და არ ღვია და აუტეხა ცეცხლი სრულიად უმიზეზოდ გახსნა ცეცხლი სამხრეთ ოსეთში რუსეთი რომელიც მშვიდობის მყოფელია და გარკვეულწილად შუამავალი იძულებული გახდა რომ აერიდებინა ჰუმანიტარული კატასტროფა. აი ეს არის ზუსტად მიზანი რასაც რუსეთი 18 წელია იძახის და რასაც უკვე მსოფლიოში არავინ არ იჯერებს აბსოლუტურად, აი იმას ქართული ოცნება გვახოს თავს ახლა. სისულელეა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რუსული ნაწილები საქართველოს ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ აგვისტოს დასაწყისიდან, პირველი რიცხვებიდან, მცირე რაზმები შვიდში დაიწყო უკვე სერიოზული ნაწილების შემოსვლა და ამისი უამრავი საბუთი არსებობს და მათ შორის ისეთ საბუთიც არსებობს, რომელსაც აი ვერაფერს ვერ უზამს თვითონ რუსული მხარე, იმიტომ რომ ერთ-ერთმა ჯარისკაცმა ჩაიდინა თვითმკვლელობა 7 აგვისტოს დილით, ზუსტად როკის გვირაბს რო გამოცდა მაშინ და შესაბამისად ისინი იძულებული იყვნენ საქმეც აღეძრათ და შემდეგ ეს საქმეც დაეხურათ და 7-ში გააკეთეს რასაკვირველია საქმის აღძვრა 7 აგვისტოს ხდება და 7 ოქტომბერს იხურება, ანუ 2 თვის თვითონ რუსული მედიაც 7-ში აშუქებდა ამ ყველაფერს. იქ არის სხვა გამონათქვამებიც ახლა რომ დავანებოთ კოკოითის გამონათქვამებს თუ იმის რა ქვია მაგას ბაღავშის გამონათქვამებს ყულახმეტოვი თვითონ რომელიც ამბობდა რომ ვეღარ აკონტროლებდა ამბობს რომ ვერ ვაკონტროლებთ ოსებს. ანუ ახლა ეს კიდე სხვა თემა აქ თავარი რუსული ნაწილების შემოსვლა ხო რეაქცია რუსული ნაწილების შემოსვლაზეა თორე ახლა დაბომბვები მუდმივად იყო იქ და პირველი აგვისტოდან მთელი საქმეც იმაშია რომ მთელი მიზანი რუსეთს რაც ჰქონდა იყო ის რომ მას არ სურდა ასე ვთქვათ მართლა ისე ფართომასშტაბიანად ჩარევა პირველი დღიდანვე იმისაც რომ უნდა დაეჩვენებინა რომ თვითონ ოსებმა მოგვიგეს ომი. აი როგორც 92-93-ში რომ აფხაზებმა მოგვიგეს ომი და თქვათ მანამდე ცხინვალის რეგიონში რო იყო დაპირისპირება რუსული ნაწილები ჩვენ არ გვებძვიან. აი იმის ჩვენება უნდათ, ამიტომ იყო მცირე ნაწილები ჯერ შემოყვანილი, რომლებიც ნუ ეგონათ რომ ეს თავს გაართმევდა, მაგრამ რადგანაც ყველაზე რთულ სიტუაციაში ჯარი ზუსტად გადაადგილების მომენტშია და ჩვენი დარტყმა ზუსტად მაშინ მიიღეს, როდესაც დისლოკაციას იცვლიდნენ, ამის გამო მათ მოუწიათ მთელი ძალების დაძვრა უკვე. და შესაბამისად სრული ნონსენსია იმის ძახილი, რომ რუსეთი არ იყო 7-ში აგრესორი. როგორ არ იყო 7-შიც და 5-შიც არის რუსული ნაწილები ჩვენს ტერიტორიაზე და მანამდეც არის უბრალოდ როდესაც 7-ში დაფიქსირდა სერიოზული კოლონის შემოსვლა, იქ უკვე იძულებული გახდა ქართული მხარე რომ პასუხი გაეცა. ეს არის ყველასაც ცნობილია ეს ამბავი და უამრავი არასწორობს ამის. პირდაპირ ვიტყვი ვიკიპედიაში რუსები ძალიან ხშირად ცდილობენ ინფორმაციის შეცვლას. აი ამ ინფორმაციას ვერაფერი ვერ უქნეს, იმდენად ბევრი წყარო იყო და დადასტურებული რომ რედაქტორებმა უბრალოდ ვერ არ მისცეს უფლება ჩასწორების პრორუსულ ძალებს ამის ინგლისურ ვიკიპედიაში იმდენი წყარო დაუჯდა ამ ინფორმაციას რომ უბრალოდ ფიზიკურად შეუძლებელი იყო ამ 18 წლის მანძილზე როგორ შეიცვალა ჩვენი ქვეყანა ბატონო თემო ახლა ჩვენ ვსჯელობთ ქართული ოცნების ნარატივით ვინ დაიწყო ომი კი არ ვსჯელობთ მე და თქვენ კი ვიცით მაგრამ ქართულმა ოცნებამ ხო ეს სადისკუსიო თემა შემოიტანა საზოგადოებაში მაშინ როცა 2008 წლის 5 დღიანი ომის შემდეგ ჩვენ ვამბობდით რომ კი ჩვენ დაუმარცხდებოდით რუსებთან, იმიტომ რომ არც ჩვენ დაგვიწყია ომი და რუსეთის ვეებერთელა სახელმწიფოა, მაგრამ რუსეთმა ვერ მიაღწია თავის მიზნებს საქართველოში. აი ახლა არის თუ არა ეს მიზნები მიღწეული და რა შეგვიძლია ვთქვათ ამ 18 წელს? ამ მომენტისათვის მას მიღწეული აქვს ეს მიზანი, ის რაც სურდა 2008-ში და ვერ შეძლო, ხელისუფლების შეცვლა და პრორუსული ხელისუფლების დასმა. დღევანდელ ხელისუფლებას ახლა პრორუსულის გარდა მე სხვას ვერაფერს უწოდებ. იმიტომ რომ რასაც ესენი აკეთებენ, ეს რუსეთის ინტერესების გარდა არავის ინტერესებში არ ჯდება. აი პირდაპირ ვიტყვი, საქართველოს სახელმწიფო ინტერესებში ხო არ ჯდება, პირადად მათ ინტერესებშიც რეალურად არ ჯდება. უბრალოდ მათი ინტერესია ძალაუფლების შენარჩუნება ამ შემთხვევაში და ხელისუფლების შენარჩუნება. და ბიძინა ივანიშვილის გამდიდრება და არაფერი არა და ამის გამო ესენი მთლიანად პრორუსულ რელსებზე არიან გადაწყობილი და ჩვენ ვხედავთ ახლა 2012 წელს მოსული ქართული ოცნების კოალიციიდან ვერავინ ვერ იტყოდა იმას, რომ ომი ჩვენ დავიწყეთ
მიუწყვეთ და ვინ იტყოდა იმას ირაკლი ალასანია რომელიც ხმალამუღებული ბრძოდა გაეროსში მაშინ როდესაც სხდომები იყო თუ რა ვიცი დავით უსუბაშვილი და ასე შემდეგ მაგრამ ჩვენ ნახეთ როგორ ჩაანაცვლა ისინი რუსული თუმცა ბიძინა ივანიშვილს ამის მტკიცების მცდელობა ჰქონდა იმ თავით ბიძინა ივანიშვილი ეს იყო რუსული პროექტი, ეს არის ყველასათვის ნათელი, ყველასათვის ცნობილია დღეს უკვე და მაშინ ვინც არ ცნობდა ამას, ახლა ძალიან დიდი ბოდიში ეს მათი მხოლოდ და მხოლოდ ისე შორს მწვერდელი პოლიტიკის როგორ უკავშირდება 2008 წლის 7 აგვისტოს ომის დაწყება 2022 წლის 20 თებერვლის შეჭრას უკრაინაში 22 თებერვლის. 22 თებერვლის შეჭრაში. ხო, პირდაპირ. საქმეც იმაშია, რომ 2008 წლის აგვისტოში, როდესაც დაიწყო ომი და შემდგომ, ესე იგი, 12 აგვისტოს მოეწერა ხელი შეთანხმებას, რომელიც არ შესრულებულა, რადგანაც იმ შეთანხმებით რუსეთს უნდა გაეყვანა ჯარი ოკუპირებული ტერიტორიებიდან. ამან ამის შემდეგ უკვე ახალგორის მიტაცებაც გააგრძელა? კი, და საერთოდ ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობა აღიარა, ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის. მაშინ სანქციები იყო, მაგრამ ეს იყო ძალიან მსუბუქი სანქციები რეალურად, ანუ რუსეთს არ უგრძნია პასუხისმგებლობა ამისთვის. ამან გამოიწვია 2014 წლის ყირიმის ანექსია, ამან გამოიწვია 2014-15 წლების დონბასის შეტაკებები და ამას მოყვა კიდევაც საბოლოო ჯამში იმასაც კი არ მოყვა რეალური შედეგები 2014-15 წლების ქმედებებს რუსეთისთვის, რადგანაც მაშინაც ევროპის სახელმწიფოების ნაწილი და თვლიდა რომ რუსეთთან მაინც რაღაცნაირად ესე იგი სანქციები დაუწესეს, მაგრამ ესეც არ იყო ისეთ სანქციები, რომელსაც რუსეთი ვერ გაევლოდა. რუსეთს ყველაფერი შერჩებოდა პირდაპირ ვიტყვი, რომ არა 2022 წლის 24 თებერვალი, 22 თებერვალი იყო, 22-ში აპირებდა იმის გამო გადაწიეს, რომ ოლიმპიადა სრულდებოდა 22-ში. აი ეს ყველაფერი გამოწვეულია იმით, რომ თავის დროზე რუსეთი არ დაისაჯა იმისთვის, რაც მან გააკეთა საქართველოში და შემდგომ უკვე რასაც აკეთებდა უკრაინაში. ახლა დღეს უკვე ყველა ხედავს, რომ აჰა, თურმე მართლა ჩვენ რუსეთი სულ გვატყუებდა. ну ეს ჩოული და ტრადიციული ამბავია რუსეთში. აი მივედით მე მინდა დღევანდელ სანქციების საკითხსაც შევეხოთ. მივედით ეს ქვეყანა მივიდა იქამდე რომ ჩვენი ყველა დასავლელი პარტნიორი გავანაწყენეთ. ყოველდღიურად ქართული ოცნება მათი ლანძღვაგინების რეჟიმშია და დღეს უკვე აღმოვაჩინეთ რომ ქვეყანაში ფუნქციონირებს კომპანიები, რომელიც ირანის ტერორისტულ რეჟიმს ეხმარება. რას ნიშნავს ეს ქვეყნისთვის და რა მნიშვნელობის მატარებელი იქნება თუ დადასტურდება რომ საქართველოს ივანიშვილის რეჟიმიც საზრდოობს ამ ძალებით. ახლა ზუსტად ეს დავალება იქნება კონგრესისგან მიღებული სახელმწიფო დეპარტამენტს და შესაბამის სტრუქტურებს, როდესაც დაიწყებენ გამოძიებას. საბოლოოდ დამტკიცდება ეროვნული თავდაცვის აქტი, რომელშიც ეს ჩანაწერი არსებობს. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, ამ აქტს წარმომადგენელთა პალატა გავლილი აქვს, რომელიც გაცილებით რთული გასავლელი იყო, ვიდრე სენატი ამ შემთხვევაში. შესაბამისად, უდიდესი ალბათობით ეს მალე მოხდება და მალე იქნება და არ არის ეს მარტივი საქმე, პირდაპირ ვიტყვი და სანქციები იქნება გაცილებით მწარე, გაცილებით მძიმე და ქართულ ოცნებაშიც როგორც ჩანს ხვდებიან ამას. შემთხვევითი არ არის რომ რეგისტრაცია იმ კომპანიას გაუუქმეს 30 ივლისს, ანუ როდესაც უკვე იცოდნენ რომ იქნებოდა ოფიციალურად სანქცირებული, რეგისტრაცია გაუუქმეს. კი ბატონო. დიდი მადლობა ბატონ თემურ. დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მოსვლისთვის, საინტერესო